მოგესალმებით, ტია ჯიზე. თამარ ბაჩალიაშვილის Facebook-ში, WhatsApp-სა და Viber-ში წაშრილ და FBI-ის მიერ აღდგენილ მიმოწერებს ოჯახის სრულად ორშაბათს ირაკლი შოთაძესთან გაეცნობა და ალბათ ნათალი მოეფინება იმ ბუნდოვანებას, რომელიც დღემდე ამ საქმეში. გამოძიების ინტერესებიდან გამომდინარე, მასალის შინაარზე ბაჩალიაშვილის ოჯახის ადვოკატი მიხეილ რამიშვილი ჯერჯერობით არაფერს ამბობს. ამერიკიდან ჩამოვიდა ინფორმაციის ნაწილი, ანუ რა არის წაშლილი და საიდან. აღდგენილი მასალის შინაარზე ვერაფერს გეტყვით. ბიუროდან კიდევ ველოდებით მასალას და მალე ბევრ ამეს მოეფინება ნათალი. დეტალურად კი ვერაფერს ვერ გეტყვით, მაგრამ ყველაფერი მოწმდება. საქმეს აჭიანურებენ, რადგან ტოქსიკოლოგიური ექსპერტიზის დასკვნისთვის ორი კვირაც საკმარისი იყო. მიუხედავად ჩემი არაერთი შუამდგომლობისა, დღემდე არაფერი მიმიღია. მითხრეს, რომ პასუხები ორშაბათს მექნება. ყველაფერი FBI მათ შეამოწმა და მეც შევამოწმებ. წამალი შეიძლება ადამიანს სიძულებით მიაღებინო. გასაგებია, რომ არ შეიძლება არარსებული არსებულად აქციო, მაგრამ საინტერესოა, როგორ აღმოჩნდა თამუნა ამ ხელა მანძილზე, რა უნდოდა ერთ სოფელში, რომ შევიდა და გამოვიდა. მაინდამაინც იმ ადგილას უნდა მისულიყო და დაელია წამლები. რით ვამტკიცებთ, რომ ხუთი დღე იქ იყო? ამ კითხვებზე გამცემ პასუხი და მიმტკიცონ. რაც შეეხება მიმოწერას, რომელსაც ამბობენ, რომ შესაძლოა თამარს წაეშალა, მაშინ მას ყველაფერი უნდა წაეშალა და რატომ დატოვებდა ცხენით მოსეირნე თავისი ბიძაშვილის, პარიზისა და ეიფელის კოშკის სურათებს, როცა ლეპტოპიდან ყველაფერში და სამსახურს აბარებ ისეც, როგორიც გადმოგცეს, რატომ დატოვებ იმ ვიდეოს ბოულინგს რო თამაშობ, ან სხვა ვიდეოებსა და სარეკლამო გაურკვეველ სურათებს. რაც შეეხება წერილს, სანამ გოგონას სახლში მიიყვანდნენ, ოჯახიდან გაჰქონდათ რაღაცეები და ვის რა ჩაუვარდა ხელთ ღმერთმა უწყის. გამოძიება მზე პირად იცის და დასამალი არაფერი მაქვს, თამუნას ბლოკნოტი ჩემთან იყო, თვითონ მივიტანე და ჩავაბარე. როცა ამის შესახებ გამოძიებას უთხარი, თავიდან არ მოსულან, მე წავუღე, მეტი რა უნდა გავაკეთო. რაც შეეხება გამოძიებას, ის სიტყვია რად მუშაობს, საქმით რა მოგახსენოთ. ამბობენ, სურვილი რომ გქონოდა ვიდეო კადრებს გამოვაქვეყნებდით და ამით დამთავრდებოდა ყველაფერიო. პირველივე ბრიფინგზე იყო ნახსენები ფსიქოლოგი აბები და მინიშნება, რომ ეს თვითმკვლელობაა. ყველა ვერსიას აქვს არსებობის უფლება, მაგრამ უნდა დაადგინო რა იყო საფუძველი. იმაზე აპელირება თითქოს სიყვარულმა გამოიწვია თვითმკვლელობა არასწორია. ერთ ჩანაწერში შეიძლება ვიტირო, ვიბღავლო, როგორ მიმატოვა მეთქი, მეორე კი იყოს ასეთი შინაარსის: მივდივარ, მიხარია, მაგარი ვარ და ცხოვრება უნდა ავიწყო. ყველაფერს რომ თავი დავანებოთ, 18 ივლის დილას სელფები აქვს გადაღებული, სადაც გოგონა იღიმის და იპრანჯება. ეს როგორ უნდა გავიგოთ? რაც შეეხება პროკურორისა და ბაჩალიაშვილის დედის დაპირისპირებას, ადვოკატი ამბობს: ჯერ ჩემზე ეკითხებოდა, საიდან მოხდა თქვენთანო, მერე შენ მიეცი კაპანაძეს წერილიო, წადიდა თვითონ დაადგინე საიდან მოიპოვა, მერე ისე გამოუვიდა, რა საჭიროა თქვენი ასეთი აქტიურობა, წადით შვილისთვის ილოცეთო, და ეს რა დამოკიდებულებაა? ამბობს ბაჩალიაშვილების ადვოკატი. დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერეთ არხი, რათა არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები. დალაიქეთ და გააზიარეთ.